მე ჯერ მინდოდა გადაღება აფხაზეთში, რადგან იქ ჩემი ოჯახი ცხოვრობს, ჩემი ორი ბიძაშვილები და ამაზე იყო ისტორია, როგორ იზრდებიან ამ დახურულ სივსეში და რა ოცნებები აქვს და როგორი მომავალი ხედავენ. მაგრამ რადგან მე კოვიდი და ეს არ მივიღეს, როგორ საშვირო იქ წავიდე, გადავიღე რამოდენიმე ოჯახის საზღვარზე, საოკუპაციო ხაზზე. Да, ერთი ღამე ამოჩდი სოხუმელაძეს ოჯახთან, როგორც guest house-ი ჰქონდა და ერთი ღამე დავჭით და ორი ბავშვი შევხვდი, ლაზარე და გიორგი და ზუსტად იგივე ასაკი, როგორც ჩემი ბიძაშვილები და უცებ ჩემი ხვარდა და ერთი დღე გავატარეთ, მერე მეორე დღე სწავედით მოცვის პლანტაციაში და რაც იქ ვიპოვე, აი ყველა ჩემი საკითხები, რაც მაწუხებდა, ომი, ეკონომიკა, ჩემი ქვეყანა, ჩემი ორი, როგორ თქვა, აფხაზური და ქართული ეს ნუ ისტორია, ყველაფერი იქ ვიპოვე და გადავწყვიტე, რომ ამით შემიძლია მოვყვე ჩემ ქვეყანაზე, ამ ოჯახით. და ბატონო, თქვენ მოცვის პლანტაციაზე რომ მოგვიყვეთ, საიდან გაჩნდა ეს იდეა, როგორ მიმდინარეობდა ფილმის გადაღებები, როგორ შემოგთავაზათ თავდაპირველად ელენა? იდეა გაჩნდა ასე. მე მთელი ჩემი ცხოვრება მუშაობდი, მე თვითონ ავტოინჟინერი ვარ, მექანიზაციის დარგში, სხვაგან არ მომუშავე არსად, მაგრამ ნუ ყველაფერს თავისი დრო აქვს, უკვე ასაკმაც მიწია, არ დააგვიანა და აღმოჩნდა ასე დილემის რაში, რა გავაკეთო რაც. უკვე საპენსიო ასაკიც ბალე დგებოდა და იდეები ბევრი მქონდა, მაგრამ მაინც ბოლოს გავჩერდი იმაზე, რომ არსად არ წავალ, არსად ვარ გარეწავალ, არსასად არ გავჩერდი. ჩემთან ქვეყანაში ვიყიდე მიწა და თავიდან მართალიგითად არც ვიცოდი, რას გავაკეთებდი ამ მიწაზე. ნუ ბოლო-ბოლო რაღაც რაღაც საქონელს დაიკავე კაციან, რა გათავს ან რამე, გვერდს დაგიდებენ და მაგრამ მე გადავწყვიტე მოცვის პლანტაციის გაშენება. რისკები ძალიან დიდი იყო. და ცოტა ვერ გავთვალე ჩემი ფინანსური მდგომარეობაც, მაგრამ დახმარებით ნათესავების, სახელმწიფოს დახმარებით ენერგი მომავალი თავისი წვლილი შეიტანა მოცვის პლანტაციის გაშენებაში და ასე გავაშენე მოცვის პლანტაცია. იმედით, რომ ეს მომცემდა იმ შემოსავალს, რითაც შემიძლებდი შემდეგ ოჯახის რჩენას და გამართვას. იმიტომ ბავშვები პატარები არიან, ჯერ სკოლის ასაკის, ყველაფერი ეს ჩემს კისერზეა და მე მამამ ჩავთვალე ვალდებულად ჩემი თავი, რომ ასეთი მომავალი ბავშვებს უზრუნველყო. აი ბავშვებსაც გვინდოდა რომ გვეკითხა, ძალიან ბევრ სცენაში იღებენ მონაწილეობას ბავშვები. როგორი არის ბავშვობა საოკუპაციო ხასთან? რა არის მათი გეგმები, მათი ოცნებები? რამდენად გეხმარებოდა პლანტაციის მოშენებაში? მე სულ ბავშვები გვერდში ვიყოლიო. აი რასაც ვაკეთებ, რასაც იმ აგროკულტურულ სამუშაოებს ტექნოლოგიები რაც არის, ყველაფერში მონაწილეობენ. ეს იქნება გასყლა, მორწყვა, სასუქის მიცემა, გათიბვა თუ პატარა მინი ტრაქტორსაც ვანდობ, ხნავენ თვითონ და ნუ ცელკობენ, რა თქმა უნდა, ყველაფერს. ბევრ კითხოს მისვამენ, მე პასუხობ. აი ესეთნაირად შევიან, ხშირად მეკითხებიან, აი ჩემი სოფელი, სადაც მე მაქ ეს მიწა, ცოტა შემაღლებულ ადგილზეა, იქიდან მოჩანს საბერიოს მთები და აფხაზეთი და მე ვუხსი, რომ აი იქით არის ეს მიწა, რომელიც ჩვენ დროებით ოკუპირებულია, მაგრამ აუცილებლად თქვენი წახვალ და ნახავთ ეს რა სილამაზეა და როგორი მიწაა ჩვენზე წართმეული. ესენ ძალიან ინტერესით ეკიდებიან ამას და სულ მეკითხებია ხშირად, აი სოხუმში ხარ, ნამყოფი, რასაკეთებდი იქ? ასეთი ნუ ბავშვები არიან, აინტერესებს მეც უყვები და ძალიან განიცდიან და ძალიან უნდათ, რომ როდეს მე მოხვდნენ იმ წესზე და დაათვალიერ, რომ იქავრობ. ფილმის გადაღებებსაც კითხავთ, რამდენი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა გადაღებები, როგორი იყო თქვენთვის პირადად? სავარაუდოდ პირველი გამოცდილება იყო თქვენთვის და თქვენი ოჯახის. როგორ წარიმართა გადაღებები? ძალიან გამიაჯულა ელენემ. მეტად რომ მითხა, შენ ურაფოს ნუ ღარი თამაშებ, იყავ ისე როგორც ხარ, ჩაიცვი ისე როგორც გაცვია, იმუშავე ისე როგორც იცვამ, იყვირე ისე როგორც ყვირი ხარ და გააკეთე ის რასაც აკეთებ. არ მოგვაქციო ყურადღება, ჩვენაც არა ვართ. ნუ მეც თავს ძალა არ დავატანე და რაღაც არ დავიწყე ზემოთი არტისტობა,
როგორც შეულებრივა, როგორც მუშაობდი, ისე მუშაობდი და ელენა და პატრიკი პროფესიონალად აკეთებდნენ თავიანთ საქმეს. ელენა, თქვენს რომ გაიხსენოთ ფილმის გადაღების მომენტები. ჩვენ დავიწყეთ 28 თებერვალს 2021 წელს. და ორი წელი ვიღებდით სოსოც ოჯახში და მართალი ხართ პირველი დღეები ესე იყო რაღაც, ნუ როგორც ყოველ დოკუმენტურ ფილმში უნდა იყოს თხილად, რომ პატივისემო ჯერ როგორ გავიკოთ, გავიცნოთ ერთმანეთ, მეგობრები გახდეთ და მე უკვე ნელ-ნელა შეგვიძლია და სიმართლე გითხრათ, უკვე ვიყავით როგორც ანუ ჩვეულებრივი იყო, რომ ჩვენ იქ ვართ. და კიდე ბავშვები ერთი რაღაცა მითხეს, შენ აქ ხარ, იმიტომ რომ ფილმი გინდა თუ მეგობარი ხარ ჩვენი? და მე როცა ეს მითხრე, მე დავანებე კამერა თავს და просто карг дрос ვატარებდით ერთად და მე მგონი იმიტომ გამოვიდა ესეთი ნაზი და კეთილი ფილმი, იმიტომ რომ ძალიან უყვართ ვართ უკვე ერთმანეთს და უკვე ერთი ოჯახი ვართ, ესე ვთვლი მე და ფესტივალზეც კითხავთ, ფილმის მსოფლიო პრემიერა შედგა კოპენჰაგენის საერთაშორისო დოკუმენტური ფილმების ფესტივალზე და დღეს ჩამოხვედით სარაევოდან, ასევე ფესტივალზე იყავით. რომ გითხრათ ფილმის საერთაშორისო გამოხმაურებებზეც. კოპენჰაგენში ძალიან კარგად მიიღეს, სამი იყო ჩვენება და სამი იყო სავსე, გაგიჟდნენ ოჯახზე და იქიდან დავიწყეთ ერთი, ანუ ყველა კითხა როგორ შეიძლება ჩამოვიდეთ, დავეხმაროთ სოსო და ყველა სუნდა რომ რაღაც მონაწილეობა მიიღონ. მე იყო ბრიუსელშიც ვიყავი და იქ ბავშვები წავიყვანე და ნინო კარგი დრო გავატარეთ, მაყურებელი გაგიჟდა ოჯახზე, ბავშვებზე. გიორგი და ლაზარე უკვე როგორც სახეობები დადიოდნენ და ძალიან კარგი იყო და გიორგი თქვა რომ როცა ვუყურებ ფილმს, ანუ ევროპაში ვარ, ბრიუსელში ყველაფერი ლამაზია, კარგია, მაგრამ როცა ვუყურებ ჩემ ფილმს ვხედავ რა ლამაზია და ერთი სული მაქვს მამასთან დაბრუნება და ეს იყო ჩემთვის ძალიან ლამაზი და კარგი და მე კიევშიც ვიყავი მარტო ჩასული და იქ იმიტომ რომ ფილმში არის ერთი ხაზი უკრაინის ომი, ცოტა-ცოტა არის და ყველა გაგიჟდა, მთელი დარბაზი იტირა, პრიზი მოგცეს და ძალიან მოეწონა და მადლობა მითხრეს ამ ფილმისთვის, ძალიან ემოციური იყო. და სარაევოში ვიყავით ალჯაზირა ფილმ ფესტივალი, რომელიც არის უფრო ტელევიზიის ფესტივალი და იქით ძალიან მოეწონა და ძალიან გიხარია. და იქ ერთი ქართული ფილმი გამოიმარჯვა, ლუკა ბერაძეს ფილმი გაიღმეს საქართველოს და ესეც მაგარი ამბავი ყველასთვის. ჩვენ დიდი წარმატებებით დაბრუნდით სარაევოდან. ბატონო სოსო, თქვენ კითხავთ ბოლოს, ჩვენს მსგავსი კითხვა გვაქვს, რაც კოპენჰაგენის საერთაშორისო ფესტივალზე დასვეს. როგორ განვითარდა მოცვის მოშენება და რაიმე სახის დახმარება ხომ არ გჭირდებათ ახლა? მოცვი და ზოგადად მიწა ესეთი ძუნწი ვინმეა, რომ თუ კი შეგარ ჩაიღვარე ოფლა და თუ კი აღარ დაიხარჯე ბოლომდე არაფერს არ მოგცევს. მართალითაც ძალიან დიდი შრომის შედეგად მაგ ძალიან კარგი შედეგი, ანუ მოცვის პლანტაცია გადასარევ მდგომარეობაშია, მოვლილი, აი გაგიკვირდება და ამას ყველაფერს ვაკეთებ მე და ჩემი ოჯახი. ნუ ბავშვებს როგორც შეუძლია, მეუღლეც გერში მიდგას და რაც შეიძლება ნაკლებ მუშახავს ქურავთ, იმიტომ რომ ეს მაინც დაკავშირებულია ხარჯებთან და შეჯერობით არ არის შემოსავალი, რომ მუშახელი დაიქირაო. და კარგ მდგომარეობაში ვარ ახლა მე. მოცვი, აი ვინც მოდის ყველა ოჯახზე, ოჯახში როგორ კარგად ული მოცვს. ანუ გაამართლა თქვენმა იდეამ. შეჯერობით კი. მენიერი. ელენა, თქვენ კითხავთ, სად შეგვიძლია რომ უყუროთ ამ ფილმს, უფრო ზუსტად რომ უთხრათ მაყურებელს? ესე იგი, კვირას და ორშაბათ იქნება ორი ჩვენება ამირანში, 8:00-ზე და 7:00-ზე და მაყურებელი შეიძლება ნახოს. თუ სავსე იქნება დარბაზი, დავამატებთ დღეები და კიდე ერთი რაღაცა მინდა თქვა. დოკუმენტური ფილმი როცა არის აი გმირზე მიმართულება არის, შეიძლება მონაწილეობს ერთ პლატფორმაზე, Share.co-ა, როცა ევროპული პლატფორმა და შეგვიძლიათ დავეხმაროთ როგორც გმირებს და იქაც თუ ვინმე უნდა ან ტრაქტორში ან თავის ჩამოვიდეს და დაგვეხმაროს, აი ესეთი რაღაცა შესაძლებელია. Share.co და ლურჯი მოცვი.